საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. გამარჯობა. დღეს განვიხილოთ მეტად საინტერესო ნაწარმოებს, რომლის ათაურიცაა ბუშტის კაცუნა. აი ასე ქვია ზღაპას, რომელსაც განვიხილოთ. Კარგად იცით, ზღაპაში უამრავი საინტერესო რამ ხდება. Და ყველა ზღაპარი ასე იწყება, იყო და არა იყო რა. Ეს კი იმას ნიშნავს, რომ აქ მომხდარი ამბები შეიძლება სიმართლე შეეფერებოდეს, შეიძლება მართლა არა იყოს რა. ზღაპარში აღწერილი მოქმედებები კი შეიძლება ითქვას, რომ ჩვეულებრივ გარემოში არ ხდება, თუმცა ჩვეულებრივ გარემოში ნაწილობრივ სრულდება. ზღაპრის გმირები კი არიან ხშირ შემთხვევაში ისეთი არსებები, რომლებიც სინამდვილეში არ არსებობენ. ზღაპრის გმირები კი შეიძლება სრულიად უჩვეულო პერსონაჟები იყვნენ. მაგალითად, ჩვენი მოთხრობის სათაურიდან გამომდინარე ბუშტის კაცუნა. ჩვენი ზღაპრის გმირიც ის გახლავთ. შეიძლება სინამდვილეში ბუშტის კაცუნა არსებობდეს, რა თქმა უნდა არა. თუმცა ძალიან ბევრი საინტერესო ზღაპარი გეკნებათ კაცუნებზე წაკითხული. ახლა კი წავიკითხოთ ზღაპარი და გავარკვიოთ, რა გააკეთა ჩვენმა ბუშტის კაცუნამ და როგორ მოხდა იგი საოცარ სამყაროში. ერთ პატარა ბიჭს მამამ ჩვეულებრივი ფერადი ბუშტები მოუტანა. ჩვეულებრივი ბუშტები, აი ისეთი, ბაზრის წინ ჩამწკრივებულ ღია ფარდულებსა და სათამაშოების მაღაზიებში რომ იყიდება. და მიაქციეთ ყურადღება, ზღაპაში მართალია არა ჩვეულებრივი ამბები ხდება, მაგრამ მამამ ბიჭს მიუტანა ჩვეულებრივი ბუშტი, რომელიც თქვენ ძალიან მოგწონთ და ძალიან ბევრი შეიძლება გქონდეთ დღესასწაულების დროს. ბიჭმა აიღო ერთი ცალი ბუშტი და ჩაბერა. მიაქციეთ ყურადღება კიდევ ერთხელ, ბუშტი არ არის არა ჩვეულებრივი, ჩვეულებრივია. ბუშტი თანდათან გაიბერა და ის იყო, ხელი უნდა გაეშვა კიდეც, რომ რას ხედავს. შიგნით სარწეველა სავარძელში კაცუნა ჩამომჯდარა და ღიმილით უპაჭუნებს თვალეს. ბიჭუნას სულ არ შეშინებია, კაცუნებზე ბევრი რამ გაეგონა და წაეკითხა. თავისთავად ცხადია, ბიჭუნას გაუკვირდება, როგორ მოხდა კაცუნა ბუშტში და ეკითხება: ოი, მან საიდან გაჩნდი? საიდან? და ნატრის ქვეყნიდან, გაუცინა კაცუნამ. ოჰო, ასეთი ქვეყანაც არსებობს? გაუკვირდა ბიჭს. მაინც სად არის, ვერ მიბრძანებთ? როგორ არა, ცოტა ქვევით და ცოტა ზევით. ის შუაში ყოფილა, კიდე უფრო გაუცდა ბიჭი. მართალი ბრძანდებით კვერი დაუკრა კაცუნამ. კვერი დაუკრა ნიშნავს დაეთანხმა. ნახეთ, როგორი დაინტერესებულია ბიჭი, ეკითხება: საიდან ბრძანდებით? და პასუხად იღებს: ნატურის ქვეყნიდან. და ბიჭუნას უკვირს: ასეთი ქვეყანაც არსებობს? კაცუნა კი ამაყად და თამამად პასუხობს: დიახ, ასეთი ქვეყანა არსებობს. და როდესაც ბიჭი ეკითხება: სად მდებარეობს ეს ქვეყანა? კაცუნა ეუბნება: ცოტა ზევით და ცოტა ქვევით. დაუკვირდით ამ პასუხს, რას უნდა ნიშნავდეს ცოტა ზევით და ცოტა ქვევით? სადღაც შუაშიო, გონიერი ბიჭი ეუბნება და კაცუნაც ეთანხმება: დიახ, სადღაც შუაში. შეიძლება სადღაც შუაში, სად ჰაერში არსებობდეს რაღაცა ქვეყანა, ხომ წარმოუდგენელია? ეს შეიძლება მართლა ზღაპარში მოხდეს. ბიჭი დაინტერესდა, რა ხდება ნატვის ქვეყანაში და ეკითხება: მაინც რას აკეთებთ მაგ ნატვის ქვეყანაში? რას, ჩემო ბიჭუნი? და არაფერს. ოღონდ რამე მოისურვე და მაშინვე თავისით შეგისტურდება. ტკბილეული იქნება თუ სათამაშო, ყველაფერი თავზე საყრელად არის. ნატვის ქვეყანაში ასეა, ხელის განძრევა არ გჭირდება. საინტერესოა, რას უპასუხებს ბიჭუნა: მოეწონება ასეთი ქვეყანა? და დაიჯერებს, რომ მართლაც არსებობს. შენგენაცვალე, ნატვისა კი არა, უსაქმურთა ქვეყნიდან ყოფილხარ, გადაიხარხარა ბიჭმა. დაუკვირდით, რას ეუბნება ბუშტის კაცუნა ბიჭუნას: ნატვის ქვეყანაში ყველაფერი თავზე საყრელად არის. ესე იგი ძალიან ბევრია, ხელის განძრევაც არაფერზე გჭირდება, ყველაფერი თავისით მოდის.
გონიერი ბიჭონა უკვირდება და ამბობს, რომ ასეთი ქვეყანა მხოლოდ უსაქმურთა ქვეყანაა. საინტერესოა, როგორ მიიღებს ბუშტის კაცუნა ბიჭისაგან მისი ქვეყნის ასეთ შეფასებას. Როგორ თუ უსაქმურთა ქვეყნიდან გაბრაზდა კაცუნა. Წყენისაგან გაიბერა და ბუჰ, ბუშტი გასკდა. Თქვენ კარგად იცით, რომ ეს ნაწარმოები ზღაპარია. Ბუშტი გასკდა, ესე იგი კაცუნაც გაქრა. ბიჭი კი გამოერკვა ზღაპრიდან და მოხვდა რეალურ სამყაროში. Თქვენ ძალიან კარგად იცით, დაუბრუნდეთ ისევ ნატრის ქვეყნის შესახებ საუბარს და მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგად იცით, რომ ხშირად ხდება, რომ ადამიანს ნატრა უსრულდება. ბავშვობაში განსაკუთრებით ნატრის შესრულებაში თქვენ მშობლები გეხმარებიან, მაგრამ როდესაც გაიზრდებით, თქვენც უნდა შეძლოთ სხვას ნატრა შეუსრულოთ და დიდი სიხარული მიანიჭოთ. თქვენც ხომ ასევე სიხარულით ივსებით, როდესაც სანატრელი სათამაშო გაქვთ ან საყვარელ ტკბილეულს მოგართმევენ. მაგრამ უნდა იცოდეთ, რომ მთელი ცხოვრება ასე არ გაგრძელდება. ადამიანს თუ სურს ნატრა შეისრულოს, აუცილებლად უნდა იშრომოს, გაისარჯოს. მხოლოდ ასე ხდება სურვილების შესრულება. და თუ კი ვინმე მოინდომა ისევ ზღაპაში დაბრუნება და ბუშტის კაცუნას ქვეყანაში ცხოვრება, მას კი მინდა ვუთხრა, რომ თუ კი ადამიანი არ გაისარჯა თავისი შრომის შედეგით, არ ისიამოვნა, მაშინ ყოველთვის სხვისგან მორთმეულს არ აქვს ისეთი ხიბლი, ისეთი სიხარული და ისეთი სიამოვნება. თქვენ გაიხსენეთ, აბა, როდესაც თქვენი ხელით რაღაცას დაამზადებთ, როგორი სიხარულით ივსებით და როგორ მიარბენინებთ უფროსთან, აი, ნახე რა შევქმენი. სწორედ ასეა, როცა ასეთი სიხარულის მიღება შეგიძლიათ მაშინ, როდესაც თქვენ დიდი შრომის შედეგად თქვენ სურვილებს აისრულებთ. ერთიც მინდა გითხრათ, იცოდეთ, რომ თქვენ ნამდვილად ცხოვრობთ ზღაპრის ქვეყანაში. გულისხმობ ჩვენს ქვეყანას, საქართველოს. საქართველო ნამდვილად ასეთი ქვეყანაა. მოისურვე და თავზე საყრელად ყველაფერი არისო, ეუბნება ბუშტის კაცუნა ბიჭს, ოღონ ნატვის ქვეყანაზე ეუბნება. მეც შემიძლია ეს გითხრათ ჩვენს ქვეყანაში. მოისურვე რამ და ყველაფერი თავზე საყრელად იქნება, ოღონდ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც გაირჩები. აქ დავამთავროთ ჩვენი საუბარი, გისურვებთ წარმატებებს. ნახვამდის.